ესე იგი ასე მოხდა რომ არ ვიყავი წასული პორტუგალიაში ვიყავი და პორტუგალიური დავუმდი პირდაპირ სამეგლოში მოხვდი და რამსგავსება პორტუგალიასა და სამეგლოშოს თუ მოვასწარი მოუყვე მაგრამ ეს ღვინო საჩუქრად წამოვიღე თეთო ნინიძე იგივე ქეთი ნინიძე მეღვინე და არაჩვეულებრივი აი წინა გადაცემაში რო ახსენეთ მარტულში არის ოდა აი საოცარი გარემო ეს არის შედევრების ავტორი ცოლის და ქმარი ზაზა გაგუა ცალკე მეღვინე ცოლია ცალკე მეღვინე ქმარია ხოიც როგორ ხდება ხოლმე ცოლიო თავიდან ასე ხდება რომ ცოლიც რომ მოინდომებს მეღვინეობას გამორიცხულა რომ ქმარი არ ჩაერიოს დედამთილი მამამთილი რა ასეკენი ისეკენი აი ქეთო და მერე ცალცაკე მერე ასე უთხრა შენ ვენახს მიხედე მე ჩემ ვენახს მიხედე და ვისი უკეთესი ეხლა დალიეთ ეს ოჯარში თუ საოცრება არ არის აგერ და დაზე თემა ეს მარტულში ჩასულ ადამიანს შეუძლია რომ ჩვენ მოხდეს მარტულში ჩასულ ადამიანს ჭიშკართან უწერიათ რომ საქართველოს 20% არის ოკუპირებული თუ ეთანხმები ამას და თუ გინდა რომ საქართველოს იყოს დამოუკიდებელი თავისუფალი და ბედნიერი შედი და ისეთი კულტური გარემო დაქმნა ისეთი თავისუფალი საქართველოს თავისუფალი საქართველოს უგებრიერ ესე ღვინოები თან ძალიან მაგარია რომ ამბობ დროს კაცო ძალიან ღვინოს ეტიკეტზეც აწერია ძალიან მეორე ქალი მეღვინე ყავს კი ბატონო რაღაი ამ ახსენე აგერ წარმოგიღებთ წიგს და პირდაპირ გადავალ ესე იგი იმ წიგზე რომელიც ეს ქეთი და მისი მეუღლე ზაზა გაგუა გადასახდნენ აი ეს ოდა აღადგინეს მეგრული ოდა ნახე აღადგინეს გადასახდნენ ესე იგი წინაპრების მამულში და თბილისიდან მარტულში და იქ მოღვაწეობენ ბავშვებიც იქ მიყავთ დაყავთ სკოლაში არ არის აუცილებელი ყველა შვილი 53-ში ანენ რავი კიდე სადაღავთ ხოლმე რეზო რომ ბავშვები საწავიყავთ და მარტული სკოლა შეიყვანეთ რა 57-ში აღარ არის აღარ არის 53-ში გაყიდეს ჩემი სკოლა თორე ხოდა აგერ შენირად წარმოიდგინე ამაზე ბედნიერება რა უნდა იყოს ასე ჰარმონიულად და ისა რა ქვია სიყვარული ცავსე ცხოვრება ქონდეს? რა ვიცი, დაჯი. ისეთი ისა, ეს ხეთი. რამდენ ადამიანი თეთრი ყავს სამეგრელოში? იცი რა მიგიხები ამას, იმიტომ რომ ჩვენ ჟურნალში ერთჯერში გამოქვეყნდა ეს, ისე რომ შენ მიდიხარ სამეგრელოში. იცი რა ხდება? უბრალოდ დავკეტე ინბოქსი, რომ აღარ მოეწერა მეტი. ანუ იმდენი მსურველი ყო, მე ძალიან მიყავდა სამეგრელოში ესეთი სიყვარული თუ და. ხო, ვიცი რომ ბევრი ყავს, მაგრამ ჯარითი ყავი წასული, რა ვიცი. არა, პირიქით, ავტობუსი იყო ზომიერი, ანუ ყველას ვერ წავიყვანდი და ნაწინ ვიმიტი რომ რომელი ავტობუსი თქვამდე ბევრი ა ბევრი ტურიკაისად ერთად გაითვალისწინეთ რომ უზომო ავტობუსები ჭირდებათ ხო არა ბევრი ადამიანს ერთად ძნელია რა ჯობია რომ იმიტომ მე არ შემიძლია რომ რაღაცაზე ზერელეთ ვიპას ესე ზომიერათი მოგზაურე ხო რა ქვია პასუხისგებლობა მაგას ნიშნავს რომ ბოლომდე უნდა დავიხარჯო ბევრი ადამიანთან ცოტა ძნელია და ესე იგი რაღაი ოჯალიში ვახსენე ოჯალიში ყველა ის იწოს სალხინ იმ წუთში სალხინოს ასოციაციას, იმიტომ რომ სალხინოში არის ცნობილი ოჯალიში იმის გამო რომ იქ მე სიძე რომ ფრანგი ყავდათ მიურატი დადიანებს, იქ უნიკალური მარანი აქვს და აღარა და იმ იქ არის სუკამათი, იცით ალბათ და დაპირისპირება. და ეხა ვიყავი მოვინახულე ეს სალხინო და იცით ალბათ რომ ჯერსეთი ძალიან ცუდი სანახაო სასულიერო პირები ასე ერთმანეთს ებზვიან და ის უნიკალური მარანი სალხინოში და უნიკალური ადგილი რომ გაუბედურდება. იმას არ თუ არ მიხედავენ, სანამ ესენი ჩხუბობენ და კამათობენ, დაუკარგავთ უნიკალურ ადგილია, უნიკალური. ვინ ჩხუბობს ჩვენ არ ვიცით ეს. რა სასულიერო შოუს არის დაპირისპირება რა იქ. სალხინოში. ის არის ორი მდინარის იმა უნიკალური მიკროკლიმატია, სადაც მოდის ეს ოჯალეში. უნიკალური. ხოდა იმას ხوار დაუკარგავ, უკვე ეთყობა იქ რომ დაკარგვისკენ და განადგურებასკენ მიდის და ძალიან მინდა რომ ეს დამთავრდეს, კაცო ეს ეს რა კარალოკია თუ რა არის? ეს რა ფანტასტიკა რა. რუანათებს ეს ქეთო ნინიძე და ზაზა გაგუა. მოკლედ და სამეგელოს ეზოები არის ეგეთი ფანტასტიკა. ყველას ფანტასტიკა. ხო და ეს ოჯალეში ეს სულ ლეგენდებია მარტო ოჯალეში რო ხარობს, გინდა ბანძაში დალიე, ესა რა ქვია. ოჯალეში კაი და გინდა თამაკონში სადაც გინდა თქვა. კაი, მოკლედ ეს არის ქეთ სანამ წინა ცხოვრებაში, ანუ სანამ მეგვინე გახდებოდა ქეთო ნინიძე, მოკლედ იყო ლიტერატორი, მეცნიერი მოგეხსენა და რამდენიმე წიგნი მაქვს მისი წამოღებული და ყოველს ალბათ ვერ მოასწრებ, მაგრამ ამას აუცილებლად წარმოადგენ. ეს არის, იმიტომ რომ ამას აბსოლუტურად გამიზნოთ ვაკეთებ, იმიტომ რომ წარმატებული ქალების მაგალითი ჩვენ ძალიან გვჭირდება. ეს არის კრებული, რომელიც ქეთიმ გამოსცა ქეთო ნინიძემ, ეს არის ქართველი მეღვინეები და ესე იგი მათი ისტორიები, მათი თავგადასავალი, მათი გადაწყვეტილება რატო ხდება? იმიტომ მე 20-ე 21-ემდე უბრალოდ, ნუ მე 20-ის ბოლოს და 21-ის დასაწყისში მოხდა რომ მანამდე არ იყო ისვიათი გამონაკლისების გარდა, იმიტომ ითვლებოდა ეს მარტო კაცის საქმეა ვენ. ჩვენ ქალები გვჭირდება. კარგი მაგალითები, აი რამდენიმე მეგვინე ქალის ფოტო შეიძლება ვაჩვენოთ, იმიტომ რომ სამწუხაროდ საშინელი ძალადობა დღემდე არსებობს და დღემდე გვჭირდება კაცებს ჩაუნერგოთ სამწუხაროდ, რომ რა ქვია მარტივი ეს გახლავთ მარინა კურტანიძე ასე მათი
ისტორიას არის, აი იაგო ბიტარიშვილი, რომელიც ერთ-ერთი პირველი, რომელიც ნამდვილი გუნდო დაგვიბრუნა, მისი მეუღლე. მათაც ასე გააკეთეს, ხო იცით? ცოლმა რომ მოინდომა მეღვინეობა, ხო იცით? ქმარი ერეოდა მამამთილი დედა. შენ შენ ვენახს მიხედა, შენ შენ. აა ესენი არიან აბულაძეები, ბაია და რა ლამაზი გოგოები არის? ესენი შედევრი ხალხი, გვანცა და ბაია. ეს ბაია ერთი წუთი ეს ბაია პირველად გავიცანი იმაში ბრიუსელში. სტოლტენბერგს ისეთ ინგლისური თუთხა რომ იას მიედ მოედები, იას და საქართველოს მიხედა სადისტავლე მე უთხარი ბაია თქვენ სადისტავთ ასეთი ინგლისური ავანკარა ინგლისი ვიცოდი რომ ბაღდათი იყო სადისტავლე ბაღდათში მეთქი არა ოფჩაშიო ასე მიყო ავანკარა ინგლისო გაგიჟდება ეს მე ჩაითრია დააცეც არის გვანცა ბაიას და ოფსოფელი ოფჩა ვისაც არ უყვარს ოფჩეფელი ოფჩა კიძდი მათ საქმე გადავდა მორჩა და რომ მოხდებით ამათთან აი საოცრებო ესე იგი რა მაგარი ქალი მიყვავს რომ რა გემოვნებით ყველაფერი გაკეთე რა ღვინოები აქვს იმერეთში ისე მეშინოდა ხომ მე ჩასვლა საბჭოპეში ღვინო რო წაგავთო საწამლავს რო გვასმევდე აი რო სიამბულე შეიძლება კაი ყოფილა იმერული ღვინო მამუკა ესა ცხიტიშვილი შეიძლება მეგობარი მე ჩხუმებოდა ხომ იმერული ღვინო რატო არ მოგწოსო მე არ მომწონს ცუდი იმერული ღვინო თორე კარგი იმერული ღვინოზე კარგი არაფერი არ არის სამყაროში თუ არ გნებავთ ჩადით ისა რა ქვია გოგო ვაინ ეს გოგო ვაინ არის ქეთი ბერიშვილი ეს არის კახეთში ართან არ უარი სოფელი სედევრები აქვს ამის საფერავი მაგ დალეული აი გაუფრინდი და გაუფრინდი ხო ჯერ გუბლებს ისეთი სა ეს საოცრება ეს ხო ჩახ გოგოებო რა ხო ამაგები არის აგარი ძალიან ეს გახლავთ გავიხსენოთ არ შევრთხა შორენა აა შორენა პატარიძე რა არის რა კურსი შორენა პატარიძე არის ეს შედევრი ადამიანია თვითონ ეს არის ფოტო გადასაღები რა კურსი მე ხო ტკბილ გვინოს ვერსვა არა აქედან ვერ ვიცალი ცუდად დამში თქვენ არ გადართო შორენა პატარიძის ამბავი უნდა მოგიყვეთ უნდა მოგიყვეთ ესე იგი შორენა პატარიძე არის ადამიანი რომელმაც მესუ ეჭვი მქონდა რომ ეს ხვანჭკარას სიტკბო არ მომწოდა გადაჭარბებული რა და ჩვენ ხო მარტო რუსებს უყვართ ტკბილი გვინო მოგეხსენებათ აგერ უკრაინელებს დამეთანხმებიან რა ღვინო მოგწონა ტკბილი არა ტკბილი ანუ მარტო რუსებს უყვართ რუსებს თემ სოფლიო შეასი კამპოტი კამპოტი უყვართ ჩვენ პირიქით ხო და ეს ხვანჭკარის სიტკბო არ მომწონდა სოფო გადავიყვანე უკვე ესეც ეტანებოდა უკვე ყავდა წა კრემს უახლოვდა რუსებს აურუსობდა და ისევდი და ცოტა ტკბილ ღვინოს სოვდი და ტურიკამ გადამაჭია ვიცოდი მივხვდი რომ ეს ყიფიანი ვინცყავდა და ეს ხვანჭკარა ხო სინანდოში ყიფიანის ღვინოა და იმ ყიფიანმა იმიტომ რომ ბაზარი იყო რუსეთის იმპერიად ეგ ტკბილი ღვინო უყვარდა ამ სიტკბოზე ორიენტირი მაგიტო გააკეთა მაგრამ დაიწყე ნამდვილი ხო აღმოვაჩინე ვისაც აინტერესებს ნამ შრალი ხვანჭკარა და ნამდვილი როგორი არის ისტორიული აგერ შორნაპა ის აბანოვითი ქვია ესე იგი ბუგეულის თავზია რა მათი სოფელი რიონის მეორე მხარეს ანუ აქეთ რო ხვანჭკარა და ბოსტანა და ისა შენი სამშობლო რიონის მეორე მხარეს ხო და ამისი და ეხა რატო ეს ხო საოცარი ხო ერთაიზე ნიუ-იორკში იყიდება აქ ძნელი ამ ღვინოები ამ ქალების ღვინოები ვისაც ისეთი ღვინოები აქვს სოფორო საქართველოში ძნელი იმიტომ რომ უცხოელები ხო იცი ზუსტად სუ იციან სალარი კაი ღვინო დებილე კიშულების ღვინოს თქვა თქვა სალომესი და სოფოსი ბატონო გოგოებში გავიყვანოთ ლეკიშულების ღვინოს სალომესი და სოფოსი აუ იქვი არ არის ხვანჭკარა გადახვალ ხვანჭკარაში ხიძზე გადახვალ და მიადგები იმას რა ქვია იმის ღვინოს რა ვერა აი ხალხს გიაკობახიძის ღვინოს მეც სახელად ჭია ამის და შორენას და არის მაია პატარიძე რომელიც არის აი შედევრი უბრალოდ ასეთი მეცნიერი საქართველოსი კი არა ასეთი ნუმიზმატიკოსი დედამიწაზე არ არის გამოაგდეს მუზეუმიდან როგორც ჩარიცხი ხელის გულზე უნდა ატარებდნენ იმენ რა ქვია მაია პატ ხელის გულზე ნახონ სვანეთის მუზეუმი გორის მუზეუმი ნახონ ყველა პროექტი როგორ განხორციელა მაია პატ ეს არის როგორი სამარცხნო ამბავი რა ჩვენ დაგვემართა რომ მაია პატარიძესო სამსახურიდან მე ხო ყველა მეცნიერს არ ვიცნობ ვინც ჩათულება ჩარიცხილებად ჩათულებს და გამოუშვეს ყველა სხვა არ ვიცნობ მაგრამ მაია პატარიძეს ხომ ვიცნობ ვიცი მისი შემოქმედება და ვიცი მისი მეცნიერის დონე ეს არის აი ხელის გულ მოსაფრთხილებელი შორენას და მაია პატა უდიდესი ნუმიზმატიკოსი ასეთი მეცნიერის სოფლიოში არ გამოუშვეს მუზეუმი და მინდა რა სამუაცა მაინც მანდამდე რომ ვიდიო მაინც რომ გათავისუფლეს მე რეკავდნენ რაღაც ექსპერტებს სამხარაული სიმინდა ხო იცით რომ ვიცი არა საუკეთესო ბარშო მაია პატარიძე აი ბაჯაღლო უკრო რო გეჭიროს ხელში და ტყარში რო გადა ვერ წარმოვიდგენ ეს რა ღირებულება და რა ფასეულობა ჯობია აი ეს ახლა გავიდა არ უცოდი სა პორტუგალიაში წავედი და ორგანიზაცია რა აქჩის რა რეორგანიზაცია მიდის ჩარე სხვა შეიძლება რეორგანიზაცია ქვია მაგას ეს არის შორენა მოკლედ რაჭული ღვინოები ვისაც აინტერესებს და არ ვიცი რა გადასარავე დიდი მადლობა მოკლედ ქალებს მინდა მადლობა უთხრა თაკო ჟურული შენი ჭირიმე რუისპირი კახეთში იქვე თელავში მიხაი დიდა რა გოგოები არა გადარეული გაგიჟდები თაკო ჟურული ჩემი მეგობარი სტუდენტობის პერიოდის და ესე ხო იცი აი აღწერილი აქვს ქეთოს აღწერილი ხო იცი რა მაგარი რამე უწერია თაკოზე
ასე ყველას ის უწერია რა ბიოგრაფია. ბიოგრაფია, აი ვინ როგორ მივიდა ამ გადაწყვეტილ, ანუ ვინ ეს არტივილი ხო არ არის, წარმოვიდგინეთ. ეს გადატრიალება რა, ქალები როგორ როგორ აირჩიეს ქალებმა მევენახეობა და მეღვინეობა. და ამაზე უწერია საოცრო პიკასოს ის აქვს მოყვანილი თეთოს თაკოზე რომ აი პიკასო ამბობდა სხვა შეშო რომ 4 წელი დამჭირდაო რომ რაფაელი როგორც აი ხო აყვირდებოდიო, რა ხო სწავლობდიო. აი რაფაელი როგორც ხატავს, ანუ რო ვისწავლო რაფაელისავით ფუნჯისოს, იმას 4 წელი მოუნდიო, მაგრამ ბავშვები როგორ ხატავენო, ამას მთელი ცხოვრება სწავლობდა, ვერაფერი აღარ ხვდები. ანუ ეგო დავკარგე ბავშვში, ვერ ხვდებოდი რა განძი იყო და გვინოში წასია, თურმე არის რომ რა შეიძლება ძალიან ბევრი ისწავლო მოიარო უნივერსიტეტი, მაგრამ შეიძლება დაბადებული ტალანტი იყო ისეთი. რო ესეთია თურმე ვაზი და ვინახ, იმიტომ არის რომ ხო აი ბავშვური ისა, ხო როგორც ბავშვებს ისო უყურებდნენ ქართველებს. ეს არის მარიამ იოსებიძე. რამდენი არიან? ბიჭო, მეუბნები არ მაგრამ მე მინდა რომ აი უბელოთ, იცი ამ ინტერესებს. ტურიკაც ვინც უყურებს და სარეკლამო მინდა გითხრათ ამ ყველაფერს, საუბრობს უფასოდ, აბსოლუტურად არანაირი ამაში ფულს ჩვენ არ ვიღებთ. ღვინოზე ყველა ჯერზე რამდენსაც ეს აქებს და ადიდებს 0 თეთრი, აი უცოდეთ რომ უფასოდ ხდება ეს ყველაფერი და კიდე პლუს ფარმაცევტულ კომპანიებს მინდა რომ მიმართო, აი ბილობილი ხო თითქმის ყველა ამ ბილობილი ან თათა და კანი ან რაღაცაც მეხსიერების ამაზე კარგი რეკლამა უბრალოდ გაგიგიათ ხო და მოიტანეთ რეკლამა სამოგზაუროთ არის კაცი ასასვლელი ძალიან ჭირდება არა ამაზე მეტი რეკლამა აღარ ვიტომ ძველი ვარები მაგალ ეხლა ახალი გასაცდელი და მე მაგა რეკლამა გინდა ფარმაცევტული არ ვიცი სად იყურებს აზრზეა ამაზე სად იყურებს ასურიელებმა რომ დაგვიპრეს ხო იცი დიდი ასურეთი რომ იყო ძალიან ძლიერი ქვეყანა იყო და მოკლედ ყოველას სასტიკები იყვნენ და ყოველას ახდევინებდნენ ოქროთ ხარკს და ჩვენ ვიყავით გამონაკლისი, ღვინით გვახდებით, წამოვიდგინეთ. ხო, ხო. ასე რომ გინდა ღვინო მოიტანო, გინდა ოქრო, დარჩო, გადასარევი იდეა. ხო, ეს ყინო გვინარი ეს ჯობია. გოგოყევია გოგოს კარგი. ეს მარიამ იოსებიძე გადასარ ეს ხაჟო ძალიან ბევრი ყავს, უკვე ბევრი გაშნე. ხო, ძალიან. ისე მიხარდა ხა თეთონი იმის ესოდი, მაგრამ ზუსტად რომ პირველი ვინ დაიწყო, მაგრამ ფაქტია რომ რაღაც ის მოხდა, აი ეგ ვიცი რომ ეგეც იმისგან ვიცი, თეთონინძისგან რომ ესე იგი, ხო არის სკოლები, აი მეღვინეობის, მევენახეობის და სტარდება სემინარები, კურსები. და რაღაც მომენტი, რაღაც წელი იყო, თურმე რომ მივიდნენ ეს პედაგოგები, მარტო ქალები დახვდა. ანუ რაღაც მომენტში ქალები მივხვდნენ, რომ მათი ადგილიც არის, ანუ მარტო კაცების არ არის ღვინო. ხო ესე იყო რაღაცნაირად დიფერენციაცია, რომ აჰ, ვენახი. ისეთი ღვინოები აქვს, აი მე აი როგორც ჩანს, აქ რაღაც სხვა ამბავიც არის რა, ხო გესმის? აი მაგალითად ქალები აი დარწმუნებულიო, რაც კაცებმა იკადრეს საბჭოთა პერიოდში, ღვინო რო წაახდინეს და ფალსიფიკაციას რო იძულებულიო ვიყავით, რომ ფალსიფიკაცია დაგვეწიო. ღინოები გვაქვს, დაღებ. ბიორგობისტო რაზეც არის. ბევრი კაცი არ გატყდა, ანუ ბევრმა თქვა რომ ვერ უღალატებ ღინოს. ღინოს თulliდან აი ადამიანს შვილი როც რო უღალ, შვილი რო გადააგდო იმას კვარში. ხო და ვერ უღალატებ ღინოს, მაგრამ დარწმუნებული ვარ რომ აი რო ისე დაგვიგეს ეს განსაცდელი, ისეთი ქალები არიან, ესენი ღინოს აი ისე უყვართ, ისეთი სიყვარულია ეს მისტიკა რაც არის. დიდი მისტიკა გეჩეთ. მე როგორც ხო მარიამ ის ისიც ამაქვს. როგორ აღწერენ ვას და იმას. მეც ასე მემართება, არ ვიცი, მეცინებოდა ხომ სერგო ზაქარიაძეს და ვერ აქვს რომ ხედავ, არ ვიცი ეს რა გენეტიკური მოვლენა, არ რა გენეტიკური მემკვიდრეობა, მართლა ღვინის ცივილიზაცია ვარ ჩვენ, რომ ასე მემართება მე ადამიანს, რომ არანაირი შეხება არ მაქვს სიამდვილეში. ანუ ვაზი მე არ დამირგავს და ისა ხო არ დამიწურავს და მარტო ის მეყვარს სმა. როგორც სერგო ზაქარიაძე, ის ჩემზე ამბობს სერგო ზაქარიაძე, მაგრამ ნიპახალი. ჟურნალისტები მიულის ხომ